Сагам шведобиса, могесалмебит, мегахлавар тирма инашвили, дрес саубари, чуени саубари, шехеба, схвада схвасад и трепс, маграм меми да давицко, кулеве бистеми цайр, тот да шевехо, горбис полудроиндел кулевас, могехсенеба цакартвелоши, дадгеба туара арчевнеби, арчевнебис цина периоди, да ницхеба укве шетева сазогадоебис цнобиеребазе, да беркети айам шетевис сазогадоебис цнобиеребазе, ме витходи боротизе мокмедебис, арис холме квлевеби. Ай схвадасхва организациебис миер момзадебули. Чуем хедаут висмент НДИ из Клевепс, АИРА из СВА организация из Клевепс, АХЛА КОРБИ из Клева ИХО, АМ КЛЕВЕБИС МОНАЦЕМЕБИ, СВА ДА СВА КЛЕВЕБИС, ПОЛИТИКУРИ МОТИВАЦИИ ТАРИ ГАМПИРОБЕБУЛИ ДА СВА ДА СВА ПРОЦЕНТЕПС КВАЧВЕНЕПС, АНУ РА ПОЛИТИКУРИ ИНТЕРЕСИ ЦАРИ, РОМЕЛИ ПРТИС КЛЕВИТИ ОРГАНИЗАЦИЕБИ ЦА, ИМ ПОЛИТИКУРИ ЧГУПЕБИС САСАРГЕБЛО ПРОЦЕНТЕПС ЦЕРЕН, ДА Ай, су, рамденими дрисцин, ту гушин, ту арпстеби, гамокверн, да горбис клева, амас социалур кселши мога, ძალიან диди в неба тахелва, гансак утребит, чвени социалур кселис, патриотул, эровнул нацилши, имитом ром, ам клевис михедуит, Ормоз да цхрамети мтели, таки де рагаца мия седебия проценти, ормоз да цхрамети проценти от снеба, цамети проценти я националури мозраоба, мере киде хути хутземети проценте би исев националури мозраоби схвада схва ганшто е бепса акт да церили, там чуен деха су есех деба холме, арце сарчевне биарари гамонаклиси, Джамши, хвелам еронул партия, сромелиц, гаертианда. Там телам еронул патриот, гаертианда, басуцерия, сами проценти. Ай, сторе даман, гамоицуя, сазогадоебаши, ძალიან кетрим небатагелуа, мевгулис хмоб, социалур кселепс, да нам мартвлац гачта араерти шекитва, тунца чем туис рогорц, журналистис туис рогорц, Политикосистуис ძალიან нателия рахтеба. Та эс минда ром мартивда гасагеб эназе, киде вертхел авхсна, киде вертхел гагизиарот чуени хедва. Клевеби социология, политикури мотивеби, политикури сигналеби, политикури земокмедеба да бороти земокмедеба сазогадоебис цнобиеребазе, ам сазогадоебис Шецтомаши шекванис мизнит, имитом ром. Родесац асет дид гаертианебас, эронул патриотул гаертианебас, ромелиц чуен шевкмени, та шеви да пивдапир, шуаши, расац арело да арцертим харе. Уцер сам процентс, ромелсац манамде, санам эс диди гаертианебашет гебода, джамши игиве процентс уцер ди мецац да. Ахла, эс амдени партия эртад гаертианда да киде имас амбопро сами проценти, гасагебия укве ра сигналсац агзавнис саджарот горбис сашуалебит картули оцнеба. Чуен смимарт, чуен имхардам черебис смимарт. Саинтересо ицит ра арис твитон клевити организациебис политикур микердзоебулобазе саубробдиме да горби эс арис хелисуплебис Цнобили, саковолтаот, мартвели партиис, ганкопилеба, асе вткват. Та миси пирдапири самсахури. Ертерти структура, моклет, аравитари, да моукидебели, клевити организация горби арарис, та сигнал зе родеса цико лапараки, ай ра сигналия да вис угзавния нам сигнал, чуен, Дрес киде виса убреб, там гадацемаши, маграм, манам де миндаме шемок тавазот, ძალიან мокле чартва, Давид Тархан Маурабс утховеме, гаекетебина анализи, ам социологиури клевис, моусминот батон Давидс, регионепши ариан ехла гасули чуени лидереби, ყველა სხვადასხვა რეგიონში მართავს შეხვედრას და ამიტომაც ჩართვით თხოვე ბატონ დავითს Мокле анализис гакетеба горбис клевазе, модит моусминот
დავით ახალმოურავს და განვაგრძოთ შემდეგ საუბარი. გორბი ეს არის ქართული ოცნების ჯიბის ორგანიზაცია, რომელიც წლების განმავლობაში ვითომ კლევებს აწარმოებს და სინამდვილეში ატყუებს საზოგადოებას და ეს არის მორიგი ტყუილი, რომელიც ქართული ოცნების კუთვნილ არხზე გავიდა იმედის არხზე. საინტერესოა, რომ სანამ გაერთიანდებოდნენ პატრიოტული ძალები, ჯამში ჩვენ ერთად უფრო მეტი გქონდა რეიტინგი, ვიდრე ეხლა გვიწერს გორბი ჩვენ ამ რეიტინგს. ანუ გაერთიანებამდე 5%-ის გვიწერდნენ და ახლა რო გავერთიანდით, თურმე 3 გაგვეხდა. ეს არის ქართული ოცნების დაკვეთა. აქ არის იგივე მცდელობა, ქართული ოცნება ეხლა ევაჭრება დასავლეთს, ჯერ გვეუბნებოდა რომ 85% აქვს, მერე ნელ-ნელა გახდა 80%, 75%, ეხლა უკვე 59%-ამდე დავიდა ქართული ოცნება და უმტკიცებს დასავლეთს, რომ ამის იქით არ წავა. და მას გონია, რომ ისევ პატრიოტული ძალებით ივაჭრებს. აი დასავლეთს ეუბნება, ხედავთ პატრიოტულ ძალებს 3%-ს უწერ. და ძალებს, რომლებსაც ჩვენზე ადჯერ ნაკლები რეიტინგი აქვს, ეს იქნება ლელო, თუ ეს იქნება გაერთიანებული სააკაშვილები, არ ვიცი ვინც გინდა, ამათ ყველას 5%-ებს, 6%-ებს თავარია, რომ პატრიოტულ ძალებს დაუწერო 3, იმიტომ რომ თვითონ ქართული ოცნება ამბობს, რომ არის პატრიოტული და გონია, რომ თავისთავად დაუწერს 60%. მაგრამ ქართული ოცნებას არ ესმის ერთი რამ, რომ ეხლა დასავლეთს ქართული ოცნება ბევრად უფრო მეტად ზულს, ვიდრე პატრიოტული ძალები. ანუ პატრიოტული ძალები ურჩევნია დასავლეთს ქართული ოცნებას. ეს არის მორიგი ტყუილი. სექტემბერში, როგორც ჩვენ არაერთხელ ვთქვი, ჩვენ გავავსებთ თავისუფლების მოედანს, მაგრამ ამაში არაა საქმე. აქ ხდება გადაბარება, სულ ამას ვამბობ მე ხელისუფლების. ოღონდ ქართული ოცნება ეუბნება დასავლეთს, რომ აი 40%-ს მოგცემ და 60 მე. მანამდე 15%-ს ეუბნება, ჩვეულებრივი ვაჭრობა. აი თითქოს ბაზარში ვართ. თავიდან ეუბნებოდა თქვენ 11%, მერე თქვენ 15%, მერე თქვა თქვენ 20%, ბოლოს ბატონმა პრემიერ-მინისტრმა გითხრა რომ 30% ქონია ნაციონალურ მოძრაობას. ახლა თვითონ ქართული ოცნება 59%-ზე დავიდა და იმათ 40 და ეს ვაჭრობა მიდის, მაგრამ დასავლეთ ეუბნება რომ არა, მინიმუმ 50-50-ზე. და აი ეს ვაჭრობა მიდის ახლა, ქართული ოცნება თავაზობს 40% და 60 თვითონ, დასავლეთ ეუბნება არა 50-50-ზე. დამთავრდება იმით, რომ ჩამოაგდებენ ამ ქართულ ოცნებას და ერთადერთი რეალურად ვინც მოიყვანა ესენი ხელისუფლებაში, ხელი შეუწყო, ჩვენ ვიყავით პატრიოტული ძალები. და ამაც სხვა არავინ მოკავშირე არ ყავდა, ჩვენც აღარ დაუჭერთ ხარს. აი ესეთი უსინდისო საქციელებისთვის და უსინდისო ქმედებისთვის. მე გეუბნებით, რომ ესენი რასაც აკეთებენ, ეს არის დანაშაული საზოგადოების ქვეყნის წინაშე და ღმერთი დასჯის ქართულ ოცნებას. დავით ახალმოურავს უსმენდით ახლა ობიექტივის პირდაპირ ეთერში. ჩვენ საუბრობთ გორბის ბოლოდროინდელ კვლევაზე და საერთოდ საქართველოში აი ამ კვლევების ტენდენციაზე, რაც გამოიყენება ბოროტად და გამოიყენება იმიტომ, რომ ხელისუფლებაში არასდროს არ მოვიდნენ ხალხისთვის სასურველი პოლიტიკური ძალები. აი ამ ეგრეთ წოდებული კვლევების მიზანია სწორედ სულისკვეთება ჩააქრონ, რაღაცა შემართება ჩააქრონ, წმენა ჩააქრონ პატრიოტული და ეროვნული ძალების მხარდამჭერებში და პოტენციურ დამფინანსებლებში, სხვათა შორის, რომლებიც ძალიან დიდი ინტერესით უყურებენ ამ გაერთიანების საარჩევნო ნაბიჯებს, შემდგომ პერსპექტივას. მეგობრებო, ძალიან სამწუხაროა, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველო განაგრძობს ტყუილში. ტყუილში და ტყუილში ცხოვრებას. და ამ ტყუილის ერთ-ერთი ბერკეტი, ტყუილის გავრცელების ერთ-ერთი ბერკეტი, სწორედ ეს ეგრეთ წოდებული კვლევებია. ამიტომ ეს სულისკვეთება კი არ უნდა ჩაქრეს ჩვენში. მე მესმის, რომ ძალიან ძნელია. პირიქით, მოტივაცია ჩვენი უნდა ამაღლდეს. ყველამ, ვინც მხარს უჭერს ეროვნულ პატრიოტულ გაერთიანებას, ჩვენი გაერთიანების სახით, უნდა გააცნობიეროს, რომ აი დააკვირდით ერთი და მეორე მხარე, აქეთ ოცნება, იქით ნაციონალური მოძრაობა და იმისი განშტოებები, რა კომენტარებს აკეთებენ, რომ ეს არის სამამულო ომი ეს არჩევნები, რომ ეს არჩევნები არის ვექტორებს შორის ბრძოლა და ყველას თავისი ლოზუნგი აქვს. და
ჩვენ მართალი ხალხი ვართ და ჩვენი ლოზუნგი თუ მოწოდება ძალიან მარტივია. თუ გვინდა ჩვენ საქართველოში დაცული იყოს ქართული ტრადიციები, აზროვნება, ცხოვრების წესი, ჩვენი კულტურა, ჩვენი ენა, ყველაფერი ის, რასაც ეროვნული ცნობიერება და თვითმყოფადობა ქვია, რასაც ჩვენი ეროვნული საგანძური ქვია, ჩვენ ახლა უნდა გავაცნობიეროთ, რომ თქვენი დახმარება მატყუარა ოცნებას არ ჭირდება. თქვენი დახმარება დღეს ჭირდება ამ პატრიოტულ გაერთიანებას, რომლის მხარდამჭერებიც მხოლოდ სატელეფონო ზარებით კი არ უნდა იყვნენ ჩვენი მხარდამჭერები, არამედ ჩემი დიდი თხოვნა, მოკრძალებული თხოვნა, რომ ეს მხარდაჭერა 26 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე იყოს უკვე ხორცშესხმული. ზარია პირდაპირ ეთერში, მოუსმინოთ ტელემაყურებელს და განვაგრძოთ საუბარი. საღამო მშვიდობისა. იგივე არ მაგიშალოთ ხოლმე. ქარბატონო ირმა, ორი კითხვა მაქვს, რა თქმა უნდა. ყველა ჩუვაზე ყოფილი, ყველა ნორმალური კონსერვატორი ხდება, რა ხდება. ასაგებია, მომიდა დაუშვათ 30, 40, 50%. და გაგიჭია ცხარი. და კარგად ვიცით რა, ამერიკის ადმინისტრაციიდან დაწყემული ყველა ჩარეული, ამ რა უკეთიცით ჩემზე და გაფიყალდეს. გაფიყალდეს. აი მე რა ხდება? ეგ ერთი პირველი და მეორე ძალიან ხო თუ შეიძლება ამან გეკნებათ ინფორმაცია და დელიკატურად თუ შეგიძლიათ ვითხრათ ლევან ვასაძის პოზიცია რატო იკავებს თავს აჩევნებში. სიმადლობა, უმესიმადლობა. მადლობ თქვენ სატელეფონო ზარისთვის. ლევანიდან დავიწყებ. ჩვენ მეგობრები ვართ, მრავალი წლის მეგობრები. დავით არხანმოურავი, ლევანი, მე, ჩვენი გუნდის სხვა წევრები, რა თქმა უნდა, როდესაც ეს გაერთიანება იქნებოდა, მე მქონდა საუბარი ლევანთან, მაგრამ იცით თქვენ, რომ ლევანის ფიზიკური მდგომარეობა ჯერ კიდევ არ არის ისეთი, რომ მას ესეთი ძალიან დიდი დატვირთვა ამ პოლიტიკურ ბრძოლაში შეეძლოს. სწორედ აქედან გამომდინარე, ლევანი არ არის პირდაპირ აქტიურად ჩართული ჩვენი ამ გაერთიანების საქმიანობაში, ბრძოლაში და ასე შემდეგ. ის რომ განაგრძობს ლევან ვასაძე საზოგადოებრივ მოღვაწეობას მისი ტელეეთერიდან, ეს თქვენც მოგეხსენებათ და ეს ძალიან კარგია. უბრალოდ პოლიტიკურად აქტიურობა მე როგორც მითხრა, სწორედ მისი ფიზიკური მდგომარეობით არის განპირობებული და მე მინდა მას გამოჯანმრთელება ვუსურვო. გაგვიყალბეს რა ვქნათ. მოდი ჯერ ის ეპიზოდი განვიხილოთ, როდესაც არ უნდა გავაყალბებინოთ. აი მერე გაგვიყალბეს რა ვქნათ, მაგაზეც ვილაპარაკოთ. ჩვენ ახლა ჩვენი ამოცანა, ჩვენი მხარდამჭერების, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის და ჩვენი მთლიანად ეროვნული პატრიოტული გაერთიანების მხარდამჭერების ამოცანა წამოვდგეთ ფეხზე. აი უბრალოდ გადავწიოთ ეს პროცენტები, არაფერს არ მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ კარგი გამონათქვამია ბრძნული. კაცი ფჭობდა ღმერთი იცინოდაო. წინ რა იქნება და რა 59 და 60%-ს დაიწერს ქართული ოცნება, ამას ვნახავთ ჩვენ. ის რომ ქართულ ოცნებას არანაირი 60%-იანი მხარდაჭერა საზოგადოებაში არ აქვს, ეს თითოეულმა თქვენგანმა ძალიან კარგად იცის. იმიტომ რომ 60 რა არის, კაცო, ცოტა ხნის წინ ამბობდნენ 85%-იანი მხარდაჭერა გვაქო, მე 80-ზე ჩამოვიდნენ. კიდე დაწიეს 75, 70 იყო. ეხლა 60-ზე ლაპარაკობენ, დაიწერეს 59. და კარგად ბრძანა ბატონმა დავითმა, ძალიან სწორი აქცენტი იყო მისი მხრიდან, რომ სიგნალი მიდის დასავლეთი, დასავლეთთან მიდის ვაჭრობა, რომ აი რა გინდათ? 50-50-ზე გაყოფას ჩვენ არ ვეთანხმებით, რა დასავლეთს უნდა. მაგრამ აი ბატონო 59-60 ჩვენი, 40% თქვენი და ამ პატრიოტულ ძალებს საერთოდ ვშლით პოლიტიკური დღის წესრიგიდან. საერთოდ წევთ, საერთოდ ვაქრობთ და საერთოდ აღარ იქნებიან ისინი. აი ესეთი ვაჭრობა, ესეთი აღებმიცემობა მარტო ამ არჩევნების დროს კი არ ხდება, მეგობრებო.
ასე იყო 2020 წელს. Машинац ჩვენი თევაჭრებოდნენ დასავლეთს და ეხლაც იგივე გრძელდება ძალიან სამწუხაროდ, მაგრამ დააკვირდით ერთ რამეს, დღეს როდესაც მთელი მსოფლიო არის დაპირისპირებული ქართულ ოცნებასთან, ქართული ოცნება იმას კი არ ფიქრობს, რომ მოკავშირეები ყავდეს და გაიძლიეროს პოზიციები. Пирикит, ай амвитаребашиц კი, როდესაც მთელი სამყარო დაიპირისპირეს, амвитаребашиц კი ის ახერხებს, რომ მიზნა დაისახოს პატრიოტული ძალების წინააღმდეგ ბრძოლა და ეს არის ვაჭრობის საგანი დასავლეთთან. ზარია პირდაპირ ეთერში კიდევ ერთი საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, ქალბატონო ირმა და სამი რამის თქმა მინდა. ბევრი ისა მინდა, მაგრამ სამს გამოვყობდი. ბძანეთ. ეხან ილიას გადაცემა ქონდა პენსიებზე. მე ასე ვიტყოდი, პენსია უნდა ქონდეს 400 ლარი დიაოს და ყველა პარლამენტელსა პენსიონერებს უნდა ქონდეს მაგათი ხელფასი 7-8 და 9000 ლარი და გვეყოფა. მეორე, ტურავასა მიმართან თავის მთლიან შემადგენლობით. სიცხვილი საკონსტიტუციო სასამართლოს ჩვენი ნერვები დაწყვეტისთვის და მესამე ქალბატონო ირმა ძალიან მისის, მაგრამ მაინც უნდა თქვა. ერთ-ერთი ძირითადი და უძირფასესი რაიონიდან ვრეკავ. არის ხოლმე ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევა, რომ გოგო შედის მაღაზიაში, გამოაქვს ძაღლებისთვის კალბასი, დეხვი, ბრინვალე და უყურებს და პენსიონერი ვარ მე მაგალითად პირადად და ნერვს უკლაყავ. ძაღლი მიაყვდე ჯერ ნაცრულ და მერე ხოცებ. ჩვენი გამწარების გულისთვის მაგათი. მადლობთ სატელეფონო ზარისთვის. ოცნება, ქართული ოცნება 2012 წელს ხელისუფლებაში მოდიოდა ძალიან ლამაზი და ნათელი დაპირებებით, რომ იქნება თავისუფალი არჩევნები, რომ ერთი პარტია არანაირად არ ჩაიგდებს ხელში ძალაუფლებას და არ შეერწყმება სახელმწიფო ინსტიტუტებს, რომ სასამართლო იქნება თავისუფალი და საზოგადოების თითოეულ წევრს ექნება წმენა სასამართლოსადმი, რომ ეკონომიკური ცხოვრება გაუმჯობესდება, რომ ყველა ბედნიერები ვიქნებით, გალაღებულები, თავისუფლები, აყვავებულები. 12 წელი ჩვენ ცხოვრობთ ოცნებაში. და დღეს ჩვენი მოწოდებაა თქვენდამი. აღარ არის ოცნება საჭირო. ნუღარ ვიოცნებებთ. 12 წლიანმა ოცნებამ არაფერი სასიკეთო არ მოუტანა. არც ერთი თქვენგანის ოჯახს. მხოლოდ რამდენიმე კაცი და ხელისუფლებასთან შერწყმული ჯგუფები დიდრდებიან თვალსა და ხელშუა. ხოლო ჩვეულებრივი მოქალაქისთვის ის ოცნება რაღაცა ლამაზ ცხოვრებაზე, ბედნიერებაზე, კეთილდღეობაზე, თავისუფლებაზე, ეს ოცნება დარჩა. ამიტომ უნდა გავწიოთ, ჩვენ ოცნებების დრო აღარ არის. ეხლა არის რეალობაში ძალიან კარგად გარკვევის, ძალისხმევის, მობილიზების და აი მიწაზე დაშვების დრო და ჩვენი ქვეყნისთვის მუშაობის და ბრძოლის დრო. თორე იცით რა ლამაზ დაპირებებს მოვიფიქრებ და რა ლამაზი დაპირებები შეგვიძლია ვთქვათ. ეს დაპირებები საკმარისი არ არის. ჩვენ ხედავთ თვალსა და ხელშუა, გვეუბნებიან, რომ არა, ეს ქვეყანა თქვენ არ გეკუთვნით. ირმა ინაშვილო, შენ რა გინდა, რატომ უნდა იყო პოლიტიკაში? შენ არა გაქვს ამისი უფლება. კიდევ შენ მოქალაქე ეს და ეს, რატო ხარ, არა გაქვს უფლება? რატო უნდა იყო საზოგადოებრივ ასპარეზზე? გაიწიე, არა გაქვს ამისი უფლება. შენ გაიწიე, შენ გაჩუმდი, შენ სულ 2-3 და 0% უნდა გიწერო, რომ დავარწმუნო შენი მომხრეები, რომ არავინ არ ახარ და ამითი ჩავაქრო იმათი წმენა და სულისკვეთება. და აი ასე ნელ-ნელა ის ვინც მართლა გულშემატკივარია ამ ქვეყნის, ის ვისაც მართლა უყარს ეს სამშობლო, ის ვისაც ამ ქვეყნისთვის არაფერი დაგვიზიანებია, მიწები არ ჩაგვიბარებია და ხალხი არ გვიწამებია და მილიონერები არ გამხდარვართ ჩვენი ქვეყნის ხარჯზე. თუ რამე გქონდა, აი ამ ქვეყანას შევალიეთ თითოეულმა თქვენგანმა, რომ იცოდეს და მგონია, რომ ბევრმა იცის ეს და ამ ვითარებაში იცით მარტო გესმოდეს ის, რომ ჩვენი საკუთრებაა საქართველო დიდი ბოდიში. ჩვენ ჩვენი სამშობლოს და
ქვეყნის დათმობას არ ვაპირებთ. იცით, რაღაცა ზარები ისმის ხოლმე ზოგჯერო, აი რა იქნება არჩევნების მერე და ამ ქვეყნის დატოვება მოგვიწევს, გავიქცეთ, წავიდეთ ემიგრაციაში, გადა მე პირადად არსად გაქცევას არ ვაპირებ. ეს ქართული ოცნების და ეს მთელი მაგათი გუნდის საყურადღებოდ მინდა ვთქვა. არც არსად გაქცევას არ ვაპირებთ, არც წასვლას არ ვაპირებთ და ბოლომდე ბრძოლას ვაპირებთ. რა იქნება მერე, ამას გვაჩვენებს მომავალი. თქვენთვის სასიკეთო არაფერი იქნება. იმიტომ რომ თქვენ ეს სახელმწიფო აქციეთ ერთი პარტიის საკუთრებად და არ გეკუთნით თქვენ ეს ქვეყანა. ეს ქვეყანა ეკუთვნის თითოეულ მოქალაქეს. ზოგი პოლიტიკაში საქმიანობს, ზოგი ჟურნალისტიკაში, ზოგი მედიცინაში, ზოგი მშენებელია და ზოგი კიდე მეზღვაურია. ყველა საკუთრებაა საქართველო. ზარია კიდევ ერთი ეთერში. გამარჯობათ, გისმენთ. გამარჯობათ, ქალბატონო, საღამომშვიდობით. საღამომშვიდობით. ამ გამოთვლის, აი ახლა რომ დაიწყო 59% ოცნებას და მერე კიდე ნაციონალებს და ყველაზე ცოტა 3% ჩვენ არ მიგერა, ვერ დავიჯერებ ვერანაირად. და არ შეიძლება რომ თქვენ ადგილობრივად გააკეთოთ გამოკვლევა, ქვია თუ რა დათვლა მაგის, არ ხოლოს მარტო თქვენ კი არ უნდა იზიდეთ. თქვენ უნდა გეძგეს თქვათ ნაციონალები ოცნება 3-4 პარტია ესა წარმოოთ გამოკითხვა. ამას დავიჯერე ვის რამდენი პროცენტი მოუწევს რომ დაიწყოს შემდეგ. აქედან ამას დავიჯერებ. სხვა არის სიყალბე და არ ვიჯერა, რა გავაკეთო. და რანაირად ოცნებას 59-60% არ ვიცი. მთელი ახალგაზრდობა უარს ამბობს ოცნებაზე. ჩემ და სამწუ ხაროთ და ძალიან განვიცდი, ნაციონალებს აძლევენ მთელი ახალგაზრდობა ხმას. იმიტომ რომ ამბობენ ოცნებამ ჩვენ დაგვაკარგია ევროპა, ამერიკა, უნდა მიმოსვლას მიტეთებ და ვიზებს აუქმებ და დავკარგეთ ყველაფერი. კარგავთ ამერიკას, კარგავთ ევროპას და მიგვათრევენ რუსეთში და რა უნდა ამ დამპალ რუსეთში. აი ასეთი პასუხია. საერთოდ ბევრ ახალგაზრდებთან მგონია საუბარი. თუ გინდა ოჯახის წევრი იყოს ახალგაზრდა, ვერ რა თქმა მინდა, სხვა პარტიას უნდა მიიცე ხმა. ნაციონალები წარსულს მეტყვი არ ჯერათ. რა ვიცი, აბა რა ვქნა და გავაკეთე. ნაცნობ ქალბატონო, ნამდვილად ესე არის, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ მთელი ამ 12 წლის განმავლობაში აწარმოა ისეთი პოლიტიკა, რომ აი სწორედ ამ ახალგაზრდებს საერთოდ არ გასჩენოდათ სურვილი ახლო წარსულისკენ გახედვის, იმ წარსულში ჩაღრმავების. და დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ისეთი ტიპები, ისეთი პერსონები არიან პოლიტიკურ არენაზე წარმოჩენილები, რომლებიც ცხვირის გამოყოფას ვერ ბედავდნენ 2013-14 წლებში გარეთ და ჩამალულები იყვნენ ბუჩქებში, მაგრამ იმდენი იშრომა, იმდენი იღვაწა ქართულმა ოცნებამ, რა არ გააკეთა, ხან კოჰაბიტაცია, ხან დავივიწყოთ წარსული, როგორ კარგად მახსოვს. აი ეს ყველა სტადია, რაც ჩვენ გავიარეთ ამ 12 წლის მანძილზე, რომ ჯერ გვეუბნეოდნენ, აი კოჰაბიტაცია დასავლეთმა დაგვავალა, აბა რა გვექნა, ჩვენ სუსტები ვიყავით. ეხლა რას გეუბნევიან ხალხო? მართლა ხო შეიძლება რომ რაღაცას დავაკვირდეთ რა? ნახეთ, 900,000 ხელმოწერა ჩვენი რეზოლუციის სოფელ სოფელ შევაგროვე და თბილისში ქუჩა ქუჩა დავდიოდი მე პირადად და ვაგროვებდი ამ ხელმოწერებს და დევს პარლამენტში. შეფასდეს, გაკეთდეს სამართლებრივი შეფასება, რა რეჟიმთან ქონდა საქმეოდა. გამოდიან ახლა, მაშინ მხარი არ დამიჭირეს, ხმა არ მიცეს ამ რეზოლუციას, ჩააგდო ქართულმა ოცნებამ და ეხლა გამოდის და გუშინ წინ დღეს მესმის კიდევ განცხადებები. ჩვენ უნდა გავასამართლოთ ნაციონალური მოძრაობაო? ეხლა ნახე, დააკვირდით რა, გავასამართლოთ არჩევნების მერეო? ეს ეხლა თქვენი და ჩვენი და ყველა ქართველი ხალხის შეურაცხყოფა არ არის? დალოცულო, თუ გასამართლება გინდოდა 12 წელი რანაც არს ქეკავდი.
და რასაც ძლიერებდი და რამ თავარ ოპოზიციურ ძალად ყავდა წარმოჩენილი და აღარ იცოდი მე მაიც გიყურებდით პარლამენტში რა შვებოდა ქართული ოცნება და ნაცმოძრაობა და ეხლა ნახეთ რომ არ დაიკარგოს ის სეგმენტი ვინც სამართლიანობის აღდგენას ითხოვდა ნაცმოძრაობის გასამართლებას ითხოვდა ერთი ხელით დასავლეთზე უბნევა ქართული ოცნება რომ აი მე შენი ხალხი შემყავს პარლამენტში ჯამში 40% ექნებათ შეეგუეთ ჩემ 60-ს და ჩვენ ლამაზად იქ შევალთ მაგრამ ქართული აუდიტორიისთვის აი თქვენს მოსასმენად ამბობს რომ გავასამართლებ ამას ერთი იმ კანონმდებლობას მიიღებს LGBT წინა პროპაგანდის წინააღმდეგ და მეორე კიდე ნაცებს გაასამართლებს. ზარია ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა ქალბატონო ირმა. პირდაპირ ვიწყი ჩემს თქმას. ეხლა ყველამ ვიცით რომ ევროპელ სოციალისტებს შეუჩერეს და თესკოში არ მისცეს უფლება არჩევნებში რომ იყო მონაწილეობა. ფრიდონ ინჯიამ გამოსავალი მონახა. ოცნებაში შეიყვანა ოცნების სიაში თავისი შვილი, რომელიც მარტვილში დეპუტატოც რაღაცა დელეგატი არის, უკვე გარანტირებული აქვს, რომ სიაში აუცილებლად მოხვდება პარლამენტში. და მაინტერესებს, აი სამი კაცი რო დარჩა პარლამენტში. იმათმა რომ თანხმობა განაცხადონ ისევე რომ შევდივართ ეხლა პატრიოტთა ალიანსის რიგებში. დაგიბრუნებენ თუ არა იმ წევრებს, რომლებიც აი თქვენ ჩამოგაგდეს. აი ძალიან მაინტერესებს. უბრალოდ თქვან თანხმობა რომ უკვე ეხლა ვართ პატრიოტთა ალიანსის წევრები. და ისინი ხო ჯერ კიდევ არიან პარლამენტის წევრები ამ მომენტში არა და აი დააბრუნებენ თუ არა ამ შემთხვევაში თქვენთვის ამ წევრების კომისიის წევრების რაოდენობას. ძალიან მაინტერესებს. დიდი მადლობა ქალბატონო, გმადლობთ. არ დააბრუნებენ. არ გააკეთებენ ამას, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ვისაუბრეთ ჩვენ ვცდილობთ რომ მოგაწოდოთ რაღაცნაირად მარტივ გასაგებენაზე ინფორმაცია ამ გადაწყვეტილების შესახებ. ეს არის წმინდა წყლის პოლიტიკური გადაწყვეტილება. აი ნახეთ, მე ვაშენებ სახლს. ჭირდება აგური, ცემენტი, ტალახი, დაწყებული მაქვს მშენებლობა. მოყვანილია ბრიგადა და აშენებს ამ სახლს. ამ დროს წამართვეს მეზობელმა წამართვა აგური, თვითონ აქ ის აგური არაფერს არ აშენებს, ჩემია, ჩემი ნაბრძოლია და ჩემი შრომით არის ის აგური შეძენილი და წაიღო და უდევს ახლა ეს აგური. ასე არის შეიძლება უხეში შედარება და ასე არის ზუსტად ამბავი ჩვენი კომისიის წევრებისა. ჩვენი ბრძოლით მოვიპოვეთ ჩვენ პატრიოტთა ალიანსმა საარჩევნო კომისიაში წევრები. ჩვენი ბრძოლით. და დღეს გადაწყვეტილებაში რომ წერს ბატონი ტურავა და მარტო პარლამენტის პოზიციებს რო იზიარებს მიკერძოებულად და ცალხრივად და ამბობს რომ არ შეასრულა პატრიოტთა ალიანსმა საპარლამენტო საქმიანობა მანდატებზე უარი თქვა. პატრიოტთა ალიანსის სიიჩევიდა ის ხალხი პარლამენტში და ტყუილი, უამრავი ტყუილი ამ გადაწყვეტილებს სირცხვილი, სამარცხვინო გეფიცებით მრცხვენია მე იმ გადაწყვეტილებას რო ვკითხულობ. იმიტომ რომ რაღაცნაირად მგონია რომ დადგება საქართველოსი დრო, როდესაც ჩემი შვილების თაობის იურისტები ამოიღებენ ამ გადაწყვეტილებას და წაიკითხავენ სწორენაზე გამართულად და აღმოაჩენენ რომ ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო ტურავათი დაწყებული მანანა კობახიძე გაგრძელებული ყველამ უნდა აგოს პასუხი იმიტომ რომ ესეთი რამის გაკეთება ეს არის დანაშაული აი როგორც დანაშაული არის რომ კვლევები წინასწარ მანიპულაციის მიზნით გაავრცელო არასწორი მონაცემები და ჩაკლა ადამიანებში რწმენა და გაანადგურო მათი რაღაცა ნაპერწკალი, იმედის ნაპერწკალი. ასეთივე დანაშაულია თეთრზე თქვა რომ შავია და კიდე იმას ხელი მოაწერო. გეუბნებით, ეს არის რაღაცა საოცარი სიმახინჯე ეს გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოში რომ წაიკითხავთ იქ რა წერია. ამდენი ტყუილი და ესეთი უგუნურობა
არაკომპეტენტური და ჯამში ეს ყველაფერი. Თქვენ რა გონიათ, მცოდნააკლიათ ურავას ან მანანა კოკბახიძეს ან ევა გოცირიძეს თუ კომპეტენცია არაკლიათ? Мара ეშინიათ საკუთარი ტყავის ეშინიათ ეს პარტია დაურეკავს მერე და თუ შე რა გაბედე ბიჭო, რა გააკეთე კომისიის წევრები როგორ მიეცი პატრიოტთა ალიანს? Და ნახეთ უკვე მეორე კაზუსი. Ევროპელი სოციალისტები არ მონაწილეობენ არჩევნებში, ჩვენთვის წართმეული კომისიის წევრები ეკუთვნის, მიაკუთვნეს, კი არა ეკუთვნის, მიაკუთვნეს ფურცელზე არსებულ პარტიას და ეხლა 3000-ზე მეტ წევს, ხელფასიან წევს, დანიშნავს ქართული ოცნება, ინჯია კი არა. ზარია კიდევ ერთი ეთერში. გამარჯობათ, ისაუბრეთ. გამარჯობათ. ისაუბრეთ. ქალბატონო იმა, სულ გიყურებთ ხოლმე, ყველა ომების ვეტერანი ვარ. ბორჯომელი ვარ მე, გელა ვარ გელაზული, ას მერიდება. და ყველა თქვენ გადაცემას უყურებ. მართალია ცხოვრობ ქვემო ფონიჩალაში. მინდა ახლა სატელეფონო საუბარი შეიძლება არც იყოს. თქვენი ოფისთან მინდა მოსვლა და პირადთან და მინდა შეხვედრა. და რეჟის გამო. ტირი ვარ ცოტა ბოდიშ მოვიტყო. აი ახლა გიყურებ ტელევიზორში პირდაპირ. როგეუნევით ბორჯომელი ვარ, მაგრამ აქვს თორო. კეთილი. მაგრამ მინდა გაიგე, აი თქვენ და პირადად შევხვდე და დავილაპარაკო რაზე. თქვენ გარდა იმედი აღარავის იარა მაგდო. გელა, გთხოვთ ნუტირით რა. მართლა ძალიან მოქმედებს ჩემზე ეს ყველაფერი და ძალიან განვიცდი ამას და აუცილებლად დაგირეკავთ, დაგიკავშირდებით და არ არის პრობლემა, მე თვითონ მოვალ თქვენთან. მადლობ ძარისთვის, დიდი მადლობა. მოკლედ ჩვენ საუბრობთ ამ გადაცემაში, პრინციპში კვლევებზე დავიწყე საუბარი, მაგრამ რაღაცა ისე წავიდა, რომ თვითონ ამ სახელმწიფოს რაობაზე, შინაარსზე საუბრობთ. როდესაც ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება გამოგვიგზავნეს და წავიკითხე, პირველი რაც აი თავში მომივიდა, პირველი აზრი, რომ რა ტიპის სახელმწიფოში ვცხოვრობთ ჩვენ? სახელმწიფოში, რომელიც ხელში აქვს ჩაგდებული ერთ პარტიას და ამ ერთპარტიული დიქტატით მიდის მართვა ყველა სისტემის, მეგობრებო. სასამართლო იქნება ესა, მედია იქნება, პარლამენტი იქნება, ყველა მთლიანად მთელი სახელმწიფო და ქართული ოცნების დაპირება გავიხსენოთ 2012 წლის, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთო დეკლარაცია გავრცელეს და იქ წერდნენ ერთი პარტიის შერწყმას სახელმწიფო ინსტიტუტებთანო და დღეს მთელი ინსტიტუციები, სახელმწიფო ინსტიტუტები, ინსტიტუციები სწორედ ამ ერთი პარტიის ხელშია. მე გეკითხებით თქვენ 2012 წელს იფიქრებდით თქვენ რომ ასეთ სახელმწიფოში მოგვიწევდა ცხოვრება, სადაც ადამიანი ვერ ამტკიცებს შენ სიმართლეს, მოქალაქე. პარტია ვერ ამტკიცებს შენ სიმართლეს. ეხლა აქ ხო შინაარსი რა არის სინამდვილეში რო ვთქვათ, რომ აი მაშინო პარლამენტში რო არ შემოხვედიო ირმაინაშვილო, იმის გამო ბოლომდე უნდა დაისაჯო და ამას აკეთებენ და პარლამენტში მე პირადად ეს პერსონალური ჩვენი გადაწყვეტილება იყო, ჩემი, გიორგი ლომიასი, გოჩა თევდორაძის, ტყუილს რო არ შევეგუეთ და ის გაყალბებული არჩევნები რო არ ვაღიარეთ, მაგიტო არ შევედით პარლამენტში ჩვენ, თორე გარწმუნებთ რა, ქართულ ოცნებაში ძალიან ბევრს ვიცნობ. მეც რო ესე თვალი დავხუჭო ბევრ ტყუილზე, უმსგავსობაზე, რაღაცა ბევრ თემაზე, რაც არ მომწონს და ჩემთვის მიუღებელია და მარტო ქართული ოცნების საამებელი ტექსტები წერო და ვილაპარაკო, სადღაც რაღაცა ადგილს მეც მომიძებნიდნენ, იმედი მაქვს. მაგრამ მეგობრებო, არ გვიცხოვრია და არ გვიბრძოლია ჩვენ იმისთვის, რომ
ესეთ სახელმწიფოში ვიყოთ და კიდე გეუბნებოდნენ რომ აი ეს 12 წელი ხო გაოცნებეთ მარტო 5-6 კაცი ხო გავდიდრდით თქვენი გაღატაკების ხარჯზე და კიდე რაღაცა ჩვენთან მომული ბიზნესი და ეხლა კიდე გაოცნებებთ კაცო ეს რა არის 2024 წელი 2028-მდე 36-მდე და კიდე იქით გაოცნებებთ და აი ამ ფუჭ და ამ ოცნებაში ჩვენი ერი გაქრება მე გარწმუნებთ კონსერვატორები და ეროვნულები კი არა ქართული ოცნება თუ შეძლებს და თუ დასავლეთი მართლა გადაყლაპავს და ჭამს იმას რომ 60% დაიწერეს რაც არ მოხდება აი ეხლავე გეუბნებით რომ არ მოხდება ეს იმიტომ რომ არა აქვს ეს 60% მხარდაჭერა ქართულ ოცნებას მაშინ კონსერვატორობა კი არა ლიბერალზე უარესი ლიბერალი და ультраლიბერალები გახდებიან ისინი რაც იყვნენ მთელი ამ 12 წლის მანძილზე ზარია კიდევ ერთი ეთერში საღამომშვიდობისა გამარჯობა ირმა ისმის ჩემი ხმალ კარგად ისმის ისაუბრეთ უკაცრავად ხალბატონო ირმა რომ იმის თავისუფლების მოედნის შევსების ნაცვლად რომ ამერიკის საერთაშორისოსთან რომ ამერიკელები დარწმუნდნენ რომ მაგებს 60% არ ეკუთვნის რომ ხალხმრავლობა იქ დადგეს და მე ეგ დეგენერატი კობახიძე რა 60% დაწესებს რომ ნახონ მადლობ დიდი მადლობა საქმე იმაშია რომ თავისუფლების მოედანზე შეკრებას ყოველთვის აქვს სხვა დატვირთვა ეს არის უზარმაზარი სივრცე თავისუფლების მოედანი ქვია ეს მოედანი სიმბოლურად გულისხმობს იმას რომ ვიბრძვით ჩვენ თავისუფლებისთვის და ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვისთვის და სწორედაც რომ თავისუფლების მოედანზე შეკრება იქნება კარგი მაგრამ ამისათვის კიდევ ერთხელ ვამბობ ჩვენ თითოეული ჩვენგანი ვინც ამ ტელეგადაცემას უყურებს ვინც ამ ტელეგადაცემას ახლა არ უყურებს და მერე შემოგვიერთება ყველამ უნდა გავაცნობიეროთ ძალიან მარტივი რამ თუ ჩვენ არ გამოვალთ და არ დაუჭერთ მხარს ამ პატრიოტულ გაერთიანებას რომლის ერთ-ერთი ლიდერი მეც გახლავართ მაშინ იცოდეთ რომ შემდეგი 4 წლის მანძილზე თქვენს ოჯახებს კარგი არაფერი ელოდება ზოგადად ჩვენს ერს სასიკეთო ასევე არაფერი ელოდება და ერთი კითხვა მაქვს რა ღირს ეს თავის მოტყუებას ურო არა ეს ამა თუ არ მივეცით ხმა ისინი მოვლენ ხალხო შეთანხმებული არიან რით ვერ გაიგეთ გარიგებული არიან და ინაწილებენ ამ ჩვენ ქვეყანას და ესენი მოვლენ მეშინიაო და იმას უნდა მივცე ხმა შედალოცვილო გაახილე თვალი და შუაში ვინც დგავართ და შევედით ამ დიდ ბრძოლაში ამ პატრიოტულ ძალებს დაუჭირე მხარი და რაღაცნაირად გააცნობიერე რომ მარტო სატელეფონო ზარით მარტო ისე კომპლიმენტით ქუჩაში რომ შეგხვდები და გვეთყვი რომ ხარს გიჭერთ ეს არ არის საკმარისი ყველაფერი რაც შეეძლოს წაგვართვეს აი ამ კომისიის წევრები ეს იყო უკვე ბოლო აკორდი და მე მაგალითად რო ფიქრობ ხოლმე ხო აი ბევრს უკვირს რომ რატო არ გაჩერდი არ დაიღალე გაჩერდი დამთავრდა ვერ გავჩერდები ხალხო იმიტომ რომ ეს ბრძოლა თითოეული ჩვენგანის ბრძოლა ჩვენი სამშობლოსთვის და ჩვენი სამშობლოს სიკეთისთვის და მე მინდა რომ წვლილი შევიტანო ამაში არც თანამდებობა არ მაინტერესებს სიმართლე გითხრათ არც კამი და არც რაღაცა ტიტულები კიდე ერთი რამე მინდა მარტო რომ ამ ქვეყანაში ჯერ ის რომ არჩევნები ტარდებოდეს თავისუფლად და დემოკრატიულ ამ ხელისუფლების პირობებში ეს არ მოხდება. ჩანს უკვე ეს ყველაფერი. მაგრამ უბრალოდ მინდა რომ რაღაცნაირად მოვესწროთ რა, რომ საქართველო იყოს ბედნიერი და ქართველი ხალხი იყოს გახარებული. და კიდე 4 წელი ჯერ ეხა წახვალთ იმას ხმას მიცენ და მეორე 4 წელი არის გოდება, ლაება და ტირილი. რომ არაფერი არ შეიცვალა.
და არ ვიცი რა რა გითხრათ, რით გაგახაროთ. ზარია კიდევ ერთი ეთერში. გამარჯობათ. სამშვიდობისა ქალბატონო ირმა, მოგესალმებით პატივისცემით, თქვენს და ჩვენ პატივისცემულ საზოგადოებასაც და იქით რა არის. აი თქვენ ბრძანეთ რამოდენიმე გადაცემის წინ, ის რომ მიიღეთ პასუხი საკონსტიტუციოსა სასამართლოსა, რომ მე ერთ დროს იდეალისტი ვიყავიო და ეხლაო უკვე აღარ მჯერა არც მაგათიო და ძალიან ეხვის თვალით უყურებ ბარეულ რამესო. აი აქედან გამომდინარე, ხო, რა კი ეს ბრძანეთ თქვენ. აი მაშინ თქვენ ეჭვი არ შეკპარვიათ, რომ აი ქალბატონი ყობახიძე როგორც ბრძანეთ ერთ დროს თქვენი თანამებრძოლი, მაინც საშიში ვინმე იყო და ერთ დროს მომიტევეთ და დაგდეხლავდათ, ეხა ისეთი გამოთქმა ამარა, ნუ არა და იგივე ტურავა, აი თქვენ რომ ბრძანეთ, რომ როცა ჩემი ჟურნალისტობის დროს მას თავგამოდებითაც კი ვიცავდიო, როცა ის სამემსგავსი საქმე იყო ტურავა სულაქველიძე და კიდე ის ქალბატონი ერთ თავმჯდომარეც რო გახდა. ნუ თუ არ გიფიქრიათ, რომ სრული უმადურობით გადა იქრიათ, იმიტომ რომ ბატონი ტურავა ის სულაქველიძე და ის ქალბატონი მომიტევეს და ცოტა ისეთ ჟარგონზე ვიტყვით, ძალიან სკოლსკი პიროვნებები იყვნენ, კარგად გვახსოვს ყველა მათი დამოღვაწარიდან და ხო ეხლა კითხვა მაქვს ესეთი, ძალიან მოკლე და კონკრეტული. აი თქვა მოხდა და გამოიმარჯვეთ თქვენ და რაღაცა ესე თქვა სასასწაული მოხდა და რასაც მივესალმებით ყველა და რაღაცა ისეთი დიდი გამონათება. აი თქვენ როგორ მიუდგებით? Ну გასაგებია რომ შეცვლით ძირითადად ზეწოლა გეკნებათ, იგივე თოფჩიშვილ, გრიტიშვილს, მურუსიძეს, ჩინჩალაძეს ასე ვთქვათ, მოიშორებთ ზარბილად რო ვთქვათ, ხოლო ხო არ გეკნებათ ისეთი, რომ აი ხალხში თქვენ ისეთი ის გამ მომიტევეთ, რომ ამას გეკითხებით, მაგრამ აი ეჭვი არ მეპარება თქვენი პასუხის გულწრფელობაშიც. ხო არ იმას იზავთ, რომ აი ხალხში ასე ვთქვათ უფრო კეთილშობილი და ის გამოვშდე, მე ქალბატონი ირმაინაშვილი და ბატონი თარხან მოურავი და შეიჭყალებთ ასე ვთქვათ ბატონ ტურავას და ყობახიძე საპატიო ძველი თანამებრძოლობის იმით და დატოვებთ თანის თავის თანამდებობაზე, რაც მაგმათვის რა თქმა უნდა დიდი დიდად სასიხარულო რამე იქნება. არ გახვიდეთ ეთერიდან? არ გახვიდეთ? არა, არა, ისმენთ, არ გავდივარ ქალბატონო ირმა. თქვენ კითხეთ, რომ თავის დროზეო ამჩნევდი თუ არა და ფიქრობდი თუ არა რომ ეს ადამიანები დადგებოდა დრო და არც სამართლიანობას დაიცავდნენ, არც რაღაც პრინციპებს, რისთვისაც ვიბრძოდით ჩვენ ხო 2012 წლამდე? პასუხობთ გულწრფელად, ნამდვილად არ მეგონა და ნამდვილად არ ველოდი იმას, რომ ტურავა, რომელიც ყველას ახსოვს, აი ობიექტივის მთელ გუნდს ახსოვს, როდესაც სააკაშვილმა გააძევა, აი ამოარტყა პაღური და გააგდო სასამართლო სისტემიდან. ძალიან სამარცხინო ბრალდებებით, სხვათა შორის ძიმე ბრალდებებით და ეს ტურავა, აი ესე საქაღალდე ქონდა იღლიაში ამოდებული და თავისი სიმართლის დასამტკიცებლად კარდა-კარდადიოდა. მაგრამ მაშინ ძალიან საშიში იყო ხმის ამოღება და ძალიან დიდ რისკებთან იყო ეს დაკავშირებული და ყველა კი არ უდგა ტურავას გვერდში. ობიექტივი იყო და მე ვიყავი ჟურნალისტი, ერთ-ერთი ჟურნალისტი, ვინც ეხმარებოდა ამ სიმართლის გატანაში. და სულ მიკვირს, იცით, ადამიანი, როდესაც ჩვენ თავად გამოივლი ამ დაჩაგვრის გზას, ბრძოლის გზას, უსამართლობის გზას, მე როდესაც მოგეცემა საშუალება და ძალაუფლება სხვას რატო ჩაგრავ? მით უმეტეს იმ ხალხს რატო ჩაგრავ, ვინც ერთ დროს გიცავდა შენ და შენ სიმართლეს იცავდა? ამიტომ ნამდვილად არ ველოდი ამას. არ ველოდი მანანა ყობახიძისგან და ველოდი რომ განსხვავებულ შენიშნებს მაინც დაწერდა ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, მაგრამ ისიც გაიტრუნა, მიყუჩდა და დაიმალა. და უბრალოდ ხელი მოაწერა პირდაპირ ტურავას გადაწყვეტილებას და პარლამენტის პოზიციას. მე პარლამენტმა დამჩაგრა და წამართვა კომისიის წევრები და სამართალს ვეძებდი საკონსტიტუციო სასამართლოში. ერთი ჩვენი პოზიციის დამცველი წინადადება არ უნდა თქმულიყო იმ კოლეგიის ხდომაზე? არი თქვა. იმიტომ რომ ყველა დაშინებულია და ყველა სისტემის მოსამართლეა და არც ერთი არ არის თავისუფალი მოსამართლე იქ. კი, არტალიანდე. სამწუხაროდ, კიდევ მკითხეთ რაღაც თქვენ მოსამართლებზე და მე ბევრჯერ მისაუბრია სასამართლო სისტემაზე, სასამართლო მოწყობაზე.
საერთოდ მე ვფიქრობ, რომ სასამართლო სისტემაში სრულიად ახალი კლასი უნდა გავზარდოთ ჩვენ და ის ვინც წესიერები არიან, კომპეტენტურები, პატიოს, ესეთი ხალხი არის სასამართლო სისტემაში, უბრალოდ არ ჩანს და მათი პოზიციები რაღაცნაირად დაჩაგრულია, ახალ თაობასთან ეს გამოცდილი ხალხი შევრწყათ და შევქმნათ ნამდვილად საიმედო ქართული სასამართლო. სადაც ჩემნაირს რო დაჩაგრავენ და ეს დაჩაგრული რო მივა, სამართალს აპოვნინებენ. იმას კი არ დაუწერენ იმ გადაწყვეტილებაში, რომ არაფერი არ გეკუთვნის და დისკრიმინაციაც არ მოხდარა შენთან მიმართებაშიო. კაცო, ნაბრძოლი ჩვენი რაც იყო 12 წლის მანძილზე, ეს კომისიის წევრები წამართვი, დამჩაგრე, ჩვენი მხარდამჭერები საწყალი ხალხია, გაჭირვებული ხალხია, პატიოსანი ხალხია, ღარიბი ხალხია და ეს კომისიის წევრის ხელფასი მათთვის სასიცოცხლო იყო. და ეხლა ამ ხელფასსაც ვერ უნიშნავ, გესმით? და ეს არის. კარგ, მადლობთ, კარგად. კარგად, წარმატებები, წარმატებები. ჩვენ რა არა გვაქვს უფლება რომ გავჩერდეთ, დავნებდეთ, ჩავიქნიოთ ხელი და არაფერი არ გავაკეთოთ. პირიქით უნდა ვიმოქმედოთ, უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ძალა ხელისუფლებას და ქართულ ოცნებას, უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ძალა იმ კვლევით ორგანიზაციებს, რომლებიც აი ესეთ აბდაუბ და სისულელეს წერენ და უნდა ვიმოქმედოთ. მე რა მოხდება, ამას ვნახავთ, მაგრამ მოქმედება არის აუცილებელი. მე ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ისევ ეთერში, არ გადართოთ დარჩით ობიექტივზე, ჩვენ გავაგრძელებთ გადაცემას დაახლოებით 10 წუთში.